ორწლიანი მუშაობის შედეგად გახსნილია პედოფილიის, სექსუალური გამოძალვის და არასრულწლოვანთა პირადი ცხოვრების ხელყოფის 42 შემთხვევა. დაკავებული და მხილებულია 32 პირი. სექსუალური იძულების ფაქტზე დაკავებულია 34 წლის ტაქსის მძღოლი. ბრალდებულმა თემქის დასახლებაში 17 წლის გოგოს შეყვარებულთან ურთიერთობისას ფოტოები ფარულად გადაუღო. შემდეგ მანქანით აედევნა. ფოტოების გავრცელების მუქარით მანქანაში ჩასვა და მასთან სქესობრივი აქტი დაამყარა. არასრულწლოვნის ინტიმური ფოტოებისა და ვიდეოების გაყიდვის ფაქტზე დაკავებულია თბილისში მცხოვრები 22 წლის მამაკაცი. ბრალდებულმა 15 წლის დაზარალებული გოგოს ინტიმური ფოტოები და ვიდეოები უკანონოდ მოიპოვა. სოციალურ ქსელში ყალბი გვერდი შექმნა და არასრულწლოვნის ინტიმურ ფოტოებსა და ვიდეოებს თანხის სანაცვლოდ სხვადასხვა პირებზე ყიდდა. პედოფილიის ფაქტზე დაკავებულია 28 წლის მამაკაცი. ბრალდებული 13 წლის ბავშვს თანატოლად გაეცნო. მისი ნდობა მოიპოვა. ვიდეოზარისას აიძულა გაშიშვლება, რა დროსაც სურათები გადაუღო. მას შემდეგ, რაც ბავშვმა ბრალდებულთან კომუნიკაცია შეწყვიტა, მამაკაცმა არასრულწლოვნის ინტიმური ფოტოები TikTok-ზე გაავრცელა. პედოფილიის ფაქტზე დაკავებულია ქალაქ თბილისში მცხოვრები 22 წლის მამაკაცი. ბრალდებული 12 და 13 წლის ბიჭებს დასამეგობრებლად საცხოვრებელი უბნების სტადიონებზე ფეხბურთს ეთამაშებოდა. შემდგომში WhatsApp-ის და TikTok-ის მეშვეობით კომუნიკაციას აგრძელებდა, რა დროსაც პორნოგრაფიულ ვიდეოებს უგზავნიდა. ბრალდებული მამაკაცი მსგავსი შინაარსის ვიდეოების ჩაწერას და გადაგზავნას არასრულწლოვნებისგანაც მოითხოვდა. პედოფილიის ფაქტზე დაკავებულია 27 წლის მამაკაცი. გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულმა სოციალურ ქსელ TikTok-ზე 12 წლის გოგო გაიცნო. კომუნიკაციისას ნდობა მოიპოვა და ტელეგრამის მეშვეობით პირად ინტიმურ ფოტო და ვიდეო კადრებს უგზავნიდა. ამის შემდეგ არასრულწლოვანმა ბრალდებული მამაკაცის მოთხოვნით თავისი ინტიმური შინაარსის ფოტოები და ვიდეოები გაუგზავნა, რის შემდეგაც ბრალდებული ბავშვს შეხვედრას სთავაზობდა. 14 წლის გოგოს მიმართ ჩადენილი გარყვნილი ქმედების ფაქტზე დაკავებულია 40 წლის მამაკაცი. ბრალდებული Facebook-ის ყალბი გვერდების გამოყენებით 13 და 14 წლის არასრულწლოვან გოგოებს უკავშირდებოდა. მათ სხვადასხვა სახელით ეცნობოდა, უმალავდა საკუთარ ვინაობას და ბავშვებს პორნოგრაფიული შინაარსის ფოტო და ვიდეო მასალას უგზავნიდა. 13 წლის გოგონას მიმართ ჩადენილი გარყვნილი ქმედების ფაქტებზე დაკავებულია 23 წლის მამაკაცი. ბრალდებული 13 წლის გოგოს Facebook-ზე როგორც თანატოლი გაეცნო. შემდგომში საკუთარი ვინაობა გაუმხილა და სიცოცხლის მოსპობის მუქარით ინტიმური შინაარსის ფოტო და ვიდეო მასალის გადაღებას და გაგზავნას აიძულებდა. მამაკაცს 12 წლით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. პედოფილიის, სექსუალური გამოძალვის და გარყვნილი ქმედების ფაქტებზე დაკავებულია 22 წლის მამაკაცი. ბრალდებული ყალბი Facebook და Instagram გვერდების გამოყენებით საქართველოს სხვადასხვა ქალაქში მცხოვრებ 10-დან 17 წლამდე ასაკის ათეულობით გოგონასთან კომუნიკაციას ამყარებდა. ეცნობოდა როგორც მათი თანატოლი, მოიპოვებდა ნდობას და ოჯახის წევრების სიცოცხლის მოსპობის მუქარით ინტიმური შინაარსის ფოტოებისა და ვიდეოების გაგზავნას აიძულებდა. მამაკაცს 8 წლით თავისუფლების აღკვეთა მიესაჯა. სპეციალური საგამოძიებო სამსახური საქართველოს პროკურატურასთან ერთად პედოფილიის წინააღმდეგ ატარებს მკაცრ სისხლის სამართლის პოლიტიკას. ჩვენს მიერ ჩატარებული საგამოძიებო და ოპერატიული საქმიანობის შედეგად ათეულობით დაზარალებულ ბავშვს დავეხმარეთ და დანაშაული ავარიდეთ. უშუალოდ საგამოძიებო მოქმედებების შედეგად გამოვითხოვეთ და დავათვალიერეთ არასრულწლოვანების ინტიმური შინაარსის შემცველი ათასობით ფოტო და ვიდეო მასალა, რომელსაც პედოფილიისკენ მიდრეკილი ბრალდებული პირები წლების განმავლობაში უკანონოდ მოიპოვებდნენ. დღევანდელი მონაცემებით ამ ტიპის დანაშაულის ჩადენისთვის მხილებული და დაკავებულია 32 პირი. თუმცა მხოლოდ დამნაშავე პირების გამოვლენა საკმარისი არ არის და აუცილებელია საზოგადოების ცნობიერების ამაღლება. ამ მიზნით ჩვენ მუდამ გვაქვს ურთიერთობა საზოგადოებასთან, სპეციალური საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლები ხვდებიან სკოლის მოსწავლეებს, მათ მშობლებს, მასწავლებლებს და მანდატურებს, აწვდიან ინფორმაციას დანაშაულის შედეგებისა და მისი თავიდან აცილების გზების თაობაზე. ერთად ვებრძოლოთ პედოფილიას. დავიცვათ ბავშვები ინტერნეტ საფრთხეებისგან. მოგვაწოდეთ ინფორმაცია ცხელი ხაზის ნომერზე 199. თქვენი შეტყობინება დაგვეხმარება ჩვენ დანაშაულის თავიდან არიდებაში. გახსოვდეთ, თქვენი კონფიდენციალურობა დაცულია.